კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა თეგეტა ჰოლდინგის საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. მეტიც საზოგადოებრივ კეთილდღეობაზე ზრუნვა ჩვენს იდენტობად მიგვაჩნია. სწორედ ამიტომ განსაკუთრებით გვეამაყება, რომ თეგეტა არის პირველი მსხვილი კომპანია ქართულ ბაზარზე, ვისაც საერთაშორისო სტანდარტებზე დაფუძნებული CSR სტრატეგია აქვს. ეს სტრატეგია არის ერთგვარი გეგმა ჩვენი 20-30 წლამდე შესასრულებელი მიზნების და გამოყავით სამი ძირითად მიმართულება, რომელზეც უნდა ვიმუშაოთ. ეს არის თანამშრომლების კეთილდღეობა, გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობა და უსაფრთხოება. თითოეული მიმართულებით გაწერილია უკვე აქტივობები, კონკრეტული მიზნები და ამოცანები, რომელსაც ამ 8 წლის განმავლობაში გვინდა რომ მივაღწიოთ და ჩვენი კონტრიბუცია შევიტანოთ გადი განვითარების მიზნების მიღწევაში, როგორც ლოკალურად, ისე გლობალურად. თეგეტა ჰოლდინგის CSR სტრატეგიაზე მუშაობა დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ზოგადად CSR სტრატეგიის ქონა კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მან იცის, როგორ უნდა განსაზღვროს მომავალში ის დადებით და უარყოფით ზეგავლენები, რასაც ის ახორციელებს. შესაბამისად, ჰოლდინგისთვის სტრატეგიის ქონა არის მომგებიან პოზიციაში ყოფნა უკვე თავისთავად, იმიტომ რომ ეს კონკურენტულ უპირატესობას ანიჭებს მის კონკურენტებთან და გარდა ამისა დადებითად აისახება როგორც გარემოზე, ასევე საზოგადოებაზე და ამ ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, კომპანიას ექნება უფრო მეტი და სტაბილური და მდგრადი მოგება, ვიდრე აქვს იმ კომპანიას, რომელიც მხოლოდ მოგებაზე არის ორიენტირებული და არ იღებს არანაირ პასუხისმგებლობას საზოგადოების და გარემოს წინაშე. ხონიზიებაზე წარმოადგენთ ის პროექტები და აქტივობები, რომელიც თეგეტა ჰოლდინგმა 2022 წლის განმავლობაში განახორციელა. 2022 წელს ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ზრუნვის კამპანია. Tegeta.care-ზე ჩვენ გავაერთიანეთ ისეთი ორგანიზაციები, რომლებისთვისაც ზრუნვა განსაკუთრებულ საჭიროებას წარმოადგენს, ხოლო საზოგადოებას მივეცით საშუალება, რომ დონაციის მარტივ პროცესში ჩართულიყვნენ. ამ პერიოდის განმავლობაში განხორციელებული პროექტები პირდაპირ პასუხობს ზრუნვის კამპანიას და მოიცავს თეგეტასთვის მნიშვნელოვან ღირებულებებს, როგორიც არის გენდერული თანასწორობა, განათლება, ზრუნვა საზოგადოებაზე, გარემოზე, ცხოველებზე და ასე შემდეგ.